სახალხო დამცველი შეზღუდული შესაძლებლობლობების მქონე 15 წლის ბრალდებულის შესაბამის დაწესებულებაში გადაყვანას ითხოვს. ტუღუში რეკომენდაციას მინისტრ კალმახელიძეს აძლევს. ორ თვიანი წინასწარი პატიმრობა მოზარდს ნიკორას მაღაზიიდან ერთი ბოთლი ლუდის ქურდობის ბრალდებით მიუსაჯეს. კომპანია ნიკორა, რომლის გამოც უნარ შეზღუდული ბავშვი ციხეში ზის, დღეს მხოლოდ მწუხარებას გამოთქვავს. მოზარდი კი შესაძლოა 6 თვით ხონის ფსიქიატრიულში გაამწესონ. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარეო, მე ვიციო რომ გადაყავთ იქაო რა ხონშიო. ერთი ბოთლი ლუდის ქურდობისთვის ბრალდებული 15 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდი შესაძლოა ხონის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოხდეს. ამის შესახებ მოზარდის მამას წამების მსხვერპლთა ფსიქორეაბილიტაციის ცენტრის ადვოკატებმა განუმარტეს. ეს არ არის ის ბავშვი რომ ფსიქიატრიულში წაიყვანონ და იქ წამლებით იმას აკონონ და შეიძლება ბავშვი უფრო უარესად დამძიმდეს მაგის ამათყოფობა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე არასრულწლოვანი გუშინ სახალხო დამცველმა გლდანის მერვე საპყრობილის საავადმყოფოში მოინახულა. გიორგი ტუღუშმა გუშინვე ხათუნა კალმახელიძის უწყებას 15 წლის პატიმრის არასრულწლოვანთა დაწესებულებაში გადაყვანის რეკომენდაციით მიმართა. ჩვენ ეს მივიჩნეთ აბსოლუტურად დაუშვებლად. სახალხო დამცველმა რეკომენდაციით მიმართა საჯავახოების მინისტრს, რომ ბავშვი განთავსდეს იმ პირობებში, რომლებიც იქნება ადეკვატური მისი მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის და მისი ასაკის. შემთხვევა 17 მაისს კოსტავას ქუჩაზე ნიკორას მაღაზიაში მოხდა. აქ ამბობენ, რომ 15 წლის მოზარდი 5 ლარი და 50 თეთრის ღირებულების ლუდის მოპარვას ცდილობდა. ნიკორაში დღეს მოზარდის პატიმრობასთან დაკავშირებით მწუხარებას გამოთქვავენ. ფაში უკავაც და ძალიან წუხარს, რომ ესეთი ფაქტი მოხდა შემთხვევაში. მე არაფერს არ შევიდა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე არასრულწლოვანი პატიმრით რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად გაეროს ბავშვთა ფონდის დაინტერესდა. თუმცა ყველა მათგანს ამბავთან დაკავშირებით კონკრეტული პასუხის გაცემა უჭირს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად მოგვარდება. ჩვენ დეტალები გვეცოდინება მოგვიანებით. არასრულწლოვანი პატიმრის მონახულებას რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ადვოკატები ხვალისთვის გეგმავენ. გიორგი მანჯავიძე საქმის დამატებით დეტალებზე პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გიორგი, ამ დროისთვის როგორია მოზარდის მდგომარეობა? ნახა თუ არა ის ვინმე და გამოჩნდა ადვოკატი სახაზინო, რომელიც პროცესსაც კი არ დასწრებია? ნათია, ბავშვი გუშინ მოინახულა გიორგი ტუღუშმა, სახალხო დამცველმა. დღეს მისმა მშობლებმაც გარგვიცხადეს, რომ როგორც ტუღუშმა მათ განუცხადა, ბავშვის მდგომარეობა ნორმალური და დამაკმაყოფილებელია. დღესვე ოჯახს დაუკავშირდა სახაზინო ადვოკატი დავით ბოჭორიშვილი, რომელიც ამ დღეების განმავლობაში საერთოდ არ ჩანდა და ოჯახის წევრების ზარსაც კი არ პასუხობდა ტელეფონზე. ჩვენ ცადეთ მასთან გასაუბრება, თუმცა მან უარი განგვიცხადა სატელევიზიო კომენტარზე იმ უბრალო მიზეზით, რომ მას უბრალოდ დრო არ ჰქონდა. რაც შეეხება ამ ამბის გახმაურების შემდეგ სოციალურ ქსელებში და სხვადასხვა ფორუმებზე საკმაოდ აქტიურად გამოეხმაურა ხალხი ამ ამბავს. მათ შორის პარიზში მცხოვრები ქართველი მწერალი და ბლოგერი პაატა ქურდაძე თავის ფეისბუქზე წერს, რომ საფრანგეთში რომ ასეთი ამბავი მომხდარიყო, ამას ნაციონალური სკანდალი მოყვებოდა და გარკვეული პროტესტისკენაც მოუწოდებს ქართულ საზოგადოებას ნიკორას წინააღმდეგ, ასე ვთქვათ. რაც შეეხება თავად ამბავს, მოზარდი არის გოცირიძის სახელობის ფსიქონევროლოგიურ დისპანსერში აღრიცხვაზე აყვანილი და დასკვნაში წერია, რომ მოზარდს აქვს გამოხატული გონებრივი ჩამორჩენილობა ქცევის აშლით და მეტყველების დაქვეითებით. მიუხედავად ამისა, 4 დღის განმავლობაში მოზარდს უტარდებოდა ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში, რომლის პასუხის დაახლოებით 10 დღის შემდეგ იქნება ცნობილი. სავარაუდოდ პატარა პატიმრის ბედიც მხოლოდ ამის შემდეგ გაირკვევა. მადლობა გიორგი მანჯავიძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.